9, 15-ის მეთორმეტე მაგალითი. ვიხილავთ გამოსახულებას. ლოგარითმი x უდრის მინუს ლოგარითმ a პლუს b პლუს ლოგარითმ 3 მინუს 1/2 ლოგარითმ b პლუს 2/5-ის ნამრავლი ფრჩხილებში 2 ლოგარითმ a მინუს 1/13 ლოგარითმ b. პირველ რიგში გავხსნათ ფრჩხილები. ლოგარითმის წინ მდგომი რიცხვითი კოეფიციენტი გადავსვათ ლოგარითმის ქვეშ მდგომი გამოსახულების ხარისხის მაჩვენებლად. ამის შემდეგ მივიღებთ ლოგარითმ x უდრის მინუს ლოგარითმ a პლუს b პლუს ლოგარითმ 3 მინუს ლოგარითმ b ხარისხად 1/2 პლუს b ხარისხად ლოგარითმ a ხარისხად 4/5 მინუს ლოგარითმ b ხარისხად 2/14. გვაქვს პლუსი ნიშანით, ასევე მინუსით. ამიტომ მივიღებთ წილადის ლოგარითმს, რომლის მრიცველია ყველა ის რიცხვები, რომელთა ლოგარითმების წინ გვაქვს პლუსი ნიშანი, ხოლო მნიშვნელია ყველა იმ რიცხვების ნამრავლი, რომელთა ლოგარითმების წინ გვაქვს მინუსი ნიშანი. ამრიგად მივიღებთ, რომ მოცემული გამოსახულება უდრის ლოგარითმ წილადის ხაზი, მრიცხველად 3 ა ხარისხად 4/5, მნიშვნელად ბ ხარისხად 1/2-ის ნამრავლი ბ ხარისხად 1/16-ზე, ნამრავლი ა პლუს ბ-ზე. ამის შემდეგ ტოლობის ორივე მხრიდან მოვხსნით ლოგარითმს და დარჩება პოტენცირების შედეგი. თანაც მრიცხველად გვაქვს 3 ა ხარისხად 4/5, ხოლო მნიშვნელად ბ ხარისხად 1/2-ს გადავამრავლებთ ბ ხარისხად 1/14-ზე, მივიღებთ ბ ხარისხად 17/30-ის ნამრავლს ა პლუს ბ-ზე. აი ეს არის პოტენცირების შედეგი. ახლა განვიხილოთ მეთვრამეტე მაგალითი. ვიხილავთ გამოსახულებას. ლოგარითმ x უდრის 2/13 ლოგარითმ a მინუს b პლუს 3/4 ლოგარითმ a მინუს 3/2 ლოგარითმ c მინუს 3/4 ლოგარითმ a მინუს b. აქ შეგვიძლია მსგავსი წევრები შევაერთოთ. მსგავსი წევრებია 2/13 ლოგარითმ a მინუს b და მინუს 3/4 ლოგარითმ a მინუს b. მსგავსი წევრების კოეფიციენტების შეკრებით მივიღებთ მინუს 1/12. რიცხვითი კოეფიციენტი შეიძლება გადავსვათ ლოგარითმის ქვეშ მდგომი გამოსახულების ხარისხის მაჩვენებლად. ამრიგად მოცემული გამოსახულება შეიძლება გადავწეროთ შემდეგი სახით. ლოგარითმ x უდრის მინუს 1/12 ლოგარითმ a მინუს b პლუს ლოგარითმ a ხარისხად 3/4 მინუს ლოგარითმ c ხარისხად 3/2. გვაქვს როგორც პლუსი ნიშანი, ასევე მინუსი ნიშანი. მაშასადამე გვაქვს წილადის ლოგარითმი. ლოგარითმ წილადის ხაზი მრიცხველად გვაქვს მეოთხე ხარისხის ფესვი ა ხარისხად 3, მნიშვნელად კვადრატული ფესვი c კუბის, ნამრავლი მეთორმეტე ხარისხის ფესვი a მინუს b-ზე. თუ ორივე მხრიდან მოვხსნით ლოგარითმს, მივიღებთ პოტენცირების შედეგს. x უდრის მეოთხე ხარისხის ფესვი a კუბიდან, შეფარდებული ფესვი c კუბიდან, გამრავლებული მეთორმეტე ხარისხის ფესვი a მინუს b-დან..